Მოგესალმებით ვით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო და ტაროს არხის მოყვარულებო. Პრინციპში ვინც არის მოყვარული, იმას გამოწერილიც ექნება ეს ჩვენი არხი, ტაროს არხი. Და დღეს მინდა თქვენთვის გავშალო აი ლენორმანის ორაკული. Ძალიან მეფარს ეს ორაკული, ძალიან. Იმიტომ რომ თითქმის უმეტეს შემთხვევაში პოზიტიურ ინფორმაციას გვაძლევს. Ნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს დღეს ჩვენთვის და ჩვენ ვსაუბრობთ რაზე. თქვენი პერსპექტივები, თქვენი მოლოდინები როგორი იქნება ახლო მომავალი თქვენთვის? Როგორი იქნება ახლო მომავალი თქვენთვის და თქვენთან მიმართებაში? Თქვენს თვალწინავ ჩეხავ ტაროს დასტას, უბრალოდ ორაკულის დასტას. Ეს არის უნივერსალური ორაკული. Და მოახდინეთ აბა ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ, მოახდინეთ. აი ესე დავდებ. Და ჩაიფიქრეთ თქვენ რაც გინდათ. Თუ გინდათ პირად ურთიერთობაზე, თუ გინდათ კარიერაზე, თუ გინდათ ჯანმრთელობაზე. Gândit ce-am trebuit să fac. Ești ce-ai picret? Da, v-am făcut abara informația cu spântuis. Cura cum s-a făcut alte. Ești da, de pe. Gibadonu, v-am făcut echla. Da, mi-ți scot. Rugur, hedau, tu gând echla. Cura goli. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ყველაზე არ რეზონირდება, ვინაიდან ეს წარმოუდგენელია, რომ საჯარო გაშლის დროს 10.000 ადამიანზე და უფრო მეტზე, რამდენ ადამიანსაც აქვს გამოწერილი ჩვენი არხი, ამდენ ადამიანზე რეზონირდეს ეს ერთი ინფორმაცია, ეს ხო წარმოუდგენელია, ხო? თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვისედაც რეზონირდება, ვის ყოფა ცხოვრებასაც მიესადაგება. Da, ასე შემდეგ, ნახოთ, როგორ გხედავთ თქვენ. Ეხლა, ეხლა როგორ გხედავთ. Ოფ. Თქვენ ხართ აი რაღაც ისეთი უარყოფითი ინფორმაციის და უარყოფითი ფიქრების ეგავლენის ქვეშ, ნახეთ. Ეს არის ერთის მხრივ ქალის კვერთხები, რომელსაც აქვს სურვილი რაღაცის მიმართ, რაღაც კონკრეტული სიტუაციის მიმართ, შეიძლება კონკრეტული ადამიანის მიმართ. Აგრეთვე არის შვიდიანი, შვიდიანი. Ეს არის უფრო როგორი სიტუაცია, იცით? Უფრო ნეგატიური სიტუაცია, როგორი შეეფერება ამ ნახატს. Da, აქ არის უფრო ინფორმაციული დატვირთვა აქვს. Აი ინფორმაცია, ენა, სოციალური ქსელიდან რაღაც ინფორმაციის გაგება, შეიძლება რაღაცა ფოტო დაინახო და ეს არ გესიამონოს, ან შეიძლება რაღაცა გაიგო და ეს არ გესიამონოს. Მოკლედ, აი თქვენი ეს დღევანდელი მდგომარეობა ძალიან გავს აი ამას. Ვერხართ ხასიათზე, ასე ვთქვათ. Ვერხართ განწყობაზე და ხასიათზე. Ვნახოთ აბა ახლა გავაგრძელოთ. Რა მოყვება ამას? Რა მოყვება ამას? Ნახოთ. Ამას მოყვება რაღაც ისეთი ბარიერი წარმოიქმნება და ბარიერს ქმნის აი სიტუაცია კონკრეტულ პიროვნებასთან, იმიტომ რომ აქ ჩანს რვიანი და რვიანი არის შეხვედრა, რვიანი არის ურთიერთობა და აი ეს ბარიერი ხელს უშლის ამ ურთიერთობის განვითარებას. Am ურთიერთობის განვითარების პერსპექტივებს. Ვნახოთ ერთი წარსულში. Წარსულში რა ხდებოდა? Აბა ვნახოთ. Წარსულში, წარსულში აქ ჩანს უფრო ორგულობაზე. Ეს არის ორგულობაზე ინფორმაციის გაგება. Თქვენ გაიგებთ და უბრალოდ გაიგეთ, ხო? Გაიგეთ, მოვიდა თქვენამდე რაღაც ორგულობაზე ინფორმაცია.
ვაჟის მხრიდან, მამაკაცის მხრიდან. ათიანი, ახალი ეტაპი იწყება თქვენს ურთიერთობაში. Მინდა გითხრათ, რომ არც ისეთი კარგი ეტაპი არ იწყება. Ვნახოთ, აბა რა ეშველება ამ ურთიერთობას შევხედოთ ერთი. Мамакасис ხრიდან мамакасис პაჟის კვერთხები ჩანს რაღაც თითქოს გასვლა ჩანს იცით აი თქვენი სივრცის აი ხომ გადიხართ თქვენ რაღაცა ცხოვრებისეულ გზას ხო და ხო გაიცანით ეს პიროვნება გაიცანით და ნუ რაღაცა პერიოდი გაიარეთ ხო ამ პიროვნებასთან ერთად აი ეს პიროვ აი ეს პერიოდი ამ პიროვნებასთან ერთად გავლილი აი ეს პერიოდი უნდა გასუფთავდეს გასუფთავდეს რაღაცისგან, ნეგატივისგან, რაღაც უსიამოვნო საუბრებისგან, უსიამოვნო დამოკიდებულებისგან, რაც მომხდარა. თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი, ახალი ეტაპი. ეს ორივემ უნდა გადააფასოთ, ორივემ უნდა გააცნობიეროთ. თუ რა თქმა უნდა, გნებავთ ერთმანეთთან ყოფნა. ვნახოთ აბა შემდეგ განვაგრძოთ. რა ხდება? Ახალი პერიოდის დაწყება. Ახალი პერიოდის დაწყებასთან დაკავშირებით ამოვიდა კიდევ აი ეს 10-იანი, 10-იანის მონეტები. დახურული წიგნია, მაგრამ ამ წიგნში ძალიან კარგი ინფორმაცია შენახული თქვენთვის სამომავლოდ, რაც თქვენ ჯერ არ იცით. აი ძალიან გაგახარებთ. Ისე გაანათებს თქვენ ცხოვრებას, ისეთი იმედით აგავსებთ. ისეთი იმედით, რომ აი რა ვიცი, ბედნიერება, ბედნიერების მომტანი. Didi bednereba, didi. Atianis monetebi, taroshi nishnavs, ai rogoricit, ძალიან მრავალმხრივი bednereba. Ეს შეიძლება იყოს კარიერული bednereba. Ეს შეიძლება იყოს პირადული bednereba. Ეს შეიძლება იყოს გამოჯანმრთელებით bednereba, გესმით? Ეს შეიძლება იყოს ჩანაფიქრი თქვენ რასაც გეგმავთ, აი მისი ასრულებით მოპოვებული bednereba. Შემდეგ ვნახოთ, განვაგრძოთ. Არ გეწყინოთ, მაგრამ თქვენი გზები იყრება. Კონკრეტულ პიროვნებაზე ვსაუბრობ, მანამდე რო ვთქვი, რომ აღვნიშნე. Იმ პიროვნებასთან თქვენი გზები იყრება და სწორედ აი ამითი მოხდება აი ეს ამ პერიოდის გასუფთავება, აი ამ ნეგატივისგან. Ამ პიროვნებას მიაქვს თავისი აი ეს ნეგატივი, აი ეს შლეიფივით რომ დაყვება თან. Ამ პიროვნების გასვლასთან ერთად გადის კიდევაც აი ეს ნეგატივი თქვენი ცხოვრებიდან. Და თქვენი ცხოვრება მშვიდდება. Და მოდის ძალიან ბევრი კარგი რაღაცა. Ძალიან ბევრი. Ერთი რომელიც ვახსენე წარმატება. Შეიძლება უძრავი ქონების შეძენა, შეიძლება დაოჯახებაც კი, დაოჯახება. Რაღაცა პერსპექტივები იზრდება, იცით? Სასიკეთო, ძალიან კარგი პერსპექტივები. კი ბატონო. კი ბატონო. აი ნახეთ. Პერსპექტივები ვახსენე. Და ამოვიდა სავარაუდოდ, სავარაუდოდ ვფიქრობ, რომ ეს უფრო დაოჯახება. Ძალიან ძალიან დიდი ერთგული პარტნიორი, ერთგული, ისეთი რომ აი ძალიან კარგად, იდეალურად რო უგებთ ერთმანეთს. Აი ნახეთ. Ამას ბოლოს გაჩვენებთ. Კარგი, შემდეგ განვაგრძოთ ახლა. არ დამიმთავრებია, მაინტერესებს. Ეს ყველაფერი რა შედეგს გამოიღებს და როგორ გაგრძელდება ვნახოთ. Დრო და დრო შეგახსენებთ იმ ძველ ურთიერთობაზედაც, რომელმაც მოგიტანათ თქვენ ენერგიების დაკარგვა, ძველი ურთიერთობა რომელიც გადის. ენერგიების დაკარგვა, შეიძლება ფინანსური დანაკარგიც იყო ამასთან დაკავშირებით, შეიძლება. Თქვენგან მოდის რაღაცა თითქოს მაცნე, თითქოს სოციალური ქსელიდან გაიგებთ, ან შეიძლება ვიღაცის პირიდან გაიგებთ, ვიღაცის ხელიდან გაიგებთ რაღაცას კარგს. ეს იქნება რაღაც ახალის დასაწყისის დასაწყისი. გესმით? Შეიძლება ეს ეხებოდეს უძრავ ქონებას, შეიძლება ეხებოდეს დაოჯახებას, ბედის გამოჩენას, ცხრიანის თასები, მატერიალურ კეთილდღეობას. Ახალ სამსახურს, სარფიან რაღაც გარიგებას, ფინანსურ გარიგებას.
ერთი ციფრი, რომელიც ნიშნავს აი ამ ყველაფრის დასაწყის. 10-იანი ამოვიდა ახალი ციკლი, ახალი პერიოდის დაწყება და ერთი კი რაღაცა კარგი პროცესის დასაწყისი. ნახოთ შემდეგ განვაგრძოთ. Კიდევ გამოჩნდა ის ძველი ურთიერთობა, მოკლედ პარტნიორი თქვენი, რომელიც უფრო საყვარლის სტატუსით იყო თქვენ ცხოვრებაში, ის გადის. Თავის გზას დაადგება და გადის. თავისი როიტყვიან ენერგოვამპირული გამოხტომებით, იმიტომ რომ ეს პიროვნება თქვენ იყავით მისთვის დონორი, ასე ვთქვათ, ენერგო დონორი და ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან. Ამ პიროვნების გასვლა და აი წარმატების მოსვლა ახაც ერთდროულად ხდება, იცით, აი ახალი პერიოდის დაწყებასთან დაკავშირებით. Ძალიან კარგი არგანი ამოვიდა. Ეხლა უკვე შემიძლია რომ პროგრამა შევკრა, ასე ვთქვათ და მოგაწოდოთ თქვენ. Ესე იგი, აი ესეც და ესეც, რაც გელოდებათ, ნახეთ, მომავლის არკანებისგან, კარტებისგან შევკარი პროგრამა. Მაცნეს მოაქვს თქვენკენ რაღაც კარგი ამბავი, დაოჯახება, წარმატება, კარიერული წარმატება, აი ყველაფერი ძალიან კარგად მიდის. Ახლო მომავლის ინფორმაცია, ვისაც გაინტერესებთ, აი ეს არის. Ახლო მომავლის ინფორმაცია და ის იყო განსაკუთრებით ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აი არაფერზე არ უნდა იდარდოთ. Არაფერზე, ვინაიდან თქვენ გელოდებათ დიდი წარმატება, ეს შეიძლება იყოს დაოჯახება, შესანიშნავი ურთიერთობა, აგრეთვე კარიერული წარმატება, აი არის სასწაული. ეს წელი თქვენთვის იქნება ძალიან დიდი ბედნიერების მომტანი წელი. და რა სავარია, თქვენს გვერდით დგას ადამიანი, ერთგული, უერთგულესი ადამიანი, რომელიც აი ნახეთ დაოჯახებასთან დაკავშირებით ჩანს. 10-იანის თასები. აი ესე. დაოჯახებასთან დაკავშირებით ფუძის სიძლიერე, ფუძის შექმნა. აი ესეთი ინფორმაცია, შესანიშნავი. იმიტომ ვამბობ, რომ აი ამ დასტას რაღაც ისეთი კარგი, პოზიტიური, ძალიან ძალიან ბედნიერი ინფორმაცია მოაქვს ხოლმე. Ძალიან ბედნიერი, ძალიან კეთილი დასტა, ძალიან პოზიტიური დასტაა. Დიდი მადლობა ჩემოკარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება აი ამ უმშვენიერესი, ამ ძალიან ძალიან ბედნიერი ინფორმაციის საპასუხოდ. ეს მადლიერება პირველ რიგში თქვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იმუშაოს ამ პროგრამამ, რომელიც მე თქვენ მოგაწოდეთ, უпроსორან ტარო მოგაწოდათ, ტარო ორაკულმა უпроსორად. Თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვისაც, როგორც სამოტივაციოდ ტაროსთვის, რომ უფრო ზუსტად იმუშაოს თქვენთვის და კარგი ინფორმაციები მოგაწოდოთ და ტაროს არხის წარმატებისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ YouTube-ის ადმინისტრაცია ლაიქების რაოდენობით ამოწმებს ამა თუ იმ არხის წარმატებულობას და ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ყოველი დალაიქება ვიდეოს ქვემოთ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენივე ჩართულობით, თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული და დავამატებდი კიდევ გაფრთხილებულიც და გაძლიერებულიც და დამშვიდებულიც. იმიტომ რომ როცა გეცოდინებათ მომავალში რა იქნება, როგორ იქნება, თქვენ უკვე შემზადებული იქნებით, გესმით? იმუნიტეტი გაძლიერებული იქნება უკაცრავად და ენერგეტიკულადაც პოზიტიურად იქნებით, რომ აი ასე იქნება და მორჩა, სხვანაირად არ იქნება. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ. თვითმფარველობა ქონოდეთ და წარმატებული და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.